რიგით მეოთხე შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში ქართული ოცნების ფასების შემსწავლელი კომისიის ფარგლებში ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებთან შედგა. სამთავრობო გუნდის წევრები ამბობენ, რომ მედიკამენტების ფასების შემცირების რესურსი არსებობს, მათ შორის რეფერენტული ფასების რეგულაციის გაფართოების საფუძველზე. კომისიის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ აღნიშნა ისიც, რომ სააფთიაქო ქსელებში სხვა პროდუქტების რეალიზაციაც ხდება, სადაც მისი თქმით ევროპულ ფასებთან შედარებით ფასთა სხვაობა მაღალია. ქსელებში ხდება სხვა პროდუქტების რეალიზაციაც, სადაც რო ნახეთ, საკმაოდ დიდი არის ფასაშორის სხვაობა, ჩვენ თუ ავიღებთ ევროპულ ფასებს, არის ხშირ შემთხვევაში 35-40% სხვაობა ევროპის ქვეყნებთან, მათ შორის დიდი ბრიტანეთთან, საფრანგეთთან და ასე შემდეგ. და ეს საინტერესოა, რამდენად ეფუძნება ეს, ასე ვთქვათ, მაღალი ფასები ლოგიკურ ჯაჭვს იწოდების. მაგაც საქმე ეხება ბიზნესს, ბუნებრივია, ბიზნესი არის თავისუფალი და უნდა იყოს თავისუფალი და ფასწარმოქმნა არსებითად უნდა ხორციელდებოდეს ბუნებრივია თავისუფალი საბაზრო პრინციპების შესაბამისად. თუმცა ამ შემთხვევაში, აფთიაქების შემთხვევაში ჩემოდის სოციალური კომპონენტი, რაც ჩვენ გვაწუხებს. შეხვედრაზე მოხდა შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელი არის ფასების შემცირება, ამას სჭირდება გარკვეული მუშაობა, გარკვეული შეიძლება რეგულაციების ცვლილებაც, რომელსაც აქტიურად იქნება ჯანდაცვის სამინისტროსთან კომუნიკაცია. ძალიან ბევრი მოსაზრება გამოითქვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავს თვითონ სექტორი, არა მხოლოდ სახელმწიფო, არამედ თვითონ სექტორიც როგორ ხედავს ამ მიმართულებით განვითარებას, რაც უკავშირდება ფასების შემცირებას, ხელმისაწვდომობის გაზრდას. იყო საუბარი ხარისხზეც, ხელმისაწვდომობის სხვა კომპონენტებზე და ასე შემდეგ. თავად ფარმა ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილი კი შეხვედრის დასრულების შემდეგ აცხადებდა, რომ ბაზარზე მაღალი კონკურენცია და მედიკამენტები რიგ შემთხვევაში იყიდება უფრო იაფად, ვიდრე მთავრობის მიერ დადგენილი რეფერენტული ფასების ზედაჭერია. სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ იმასაც, რომ არსებობს რიგი რეგულაციები, რაც სამომავლოდ ხელს შეუშლის ბაზარზე შედარებით იაფი მედიკამენტების განთავსებას. ბრუნვაში არის დაახლოებით 10,000 მედიკამენტი, 7,000 არის უკვე რეფერენტული ფასი, იმ 3,000-ს თანდათან ამატებს სამინისტრო. რაც შეეხება 7,000 პოზიციიდან, დღეს სპდომაზეც აღნიშნე, რომ 20%-ზე მეც ფარმაცევტული კომპანიები კონკურენციიდან გამომდინარე უფრო იაფად ვყიდით, ვიდრე რეფერენტული ფასებია. სივრცე არის ის, რომ მაგალითად წინა მინისტრმა მიიღო დადგენილება, რომლის მიხედვითაც რეგისტრაცია წამლების საქართველოში არის უმკაცრესი მსოფლიოში. ამიტომ ბევრი წარმოების წამალი უახლოეს ხანებში, ვინაიდან შედის ეს დადგენილება ძალაში, ორჯერ მოხდა მისი გადავადება, მაგრამ შედის ძალაში, ბევრი წამალი აღარ იქნება ქვეყანაში, რომლებსაც აქვს შედარებით დაბალი ფასი და მოსახლეობას მოუწევს მის მაგივრად ძვირადღირებული ანალოგის ყიდვა. ნაყოფიერი მუშაობით, ვინაიდან მთავრობასაც, კომპანიებსაც სურვილი და მიზანი ერთი გვაქვს, რომ რაც შეიძლება გაიაფთეს მედიკამენტი, შედეგები აუცილებლად იქნება. ფარმაცევტულ ბაზარზე რეფერენტული ფასების რეგულაცია უკვე 3 წელია მოქმედებს. ამ დროისთვის რეგულაცია დაახლოებით 7,000 დასახელების მედიკამენტზე ვრცელდება. როგორც დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ გაირკვა, მოსაუდნელია, რომ რეფერენტული ფასების რეგულაცია გაფართოვდება და ის უფრო მეტი დასახელების მედიკამენტზე გავრცელდება. ფარმა ბიზნესის წარმომადგენლები აღნიშნავდნენ იმასაც, რომ რეფერენტული ფასების რეგულაციამ კონკრეტული შედეგები უკვე გამოიღო და მთელი რიგი დასახელების სამკურნალო საშუალებები გაიაფთა. მათი თქმით, მედიკამენტების გაიაფების მიმართულებით დამატებითი ნაბიჯები შესაძლოა ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა და განვითარება იყოს. ჩვენი ინტერესია, რომ მოსახლეობა მიიღოს იაფი მედიკამენტები. მედიკამენტების 70%-ზე დარეგულირებულია ფასი და ეს მედიკამენტები აბსოლუტურად ხელმისაწვდომი არის. ეხლა მე როგორც ვიცი და როგორც მესმის ეს ამბავი და ზოგადად ძვირიან მედიკამენტების სამწუხაროდ ახლა ჩვენი ჯიბე თუ ვერ გაწვდება, ეგ პრობლემა არის და მაგას რა ვიცი, არ ჭირდება ქვეყანაში მუშპოს ზრდა და მოსახლეობის შემოსავლის ზრდა. ჩვენი აზრი არის, რომ ადგილობრივი წარმოების წილი უნდა გაიზარდოს და ავიცი ამ მხრივ ჩვენი ქვეყანაც უნდა დაეწიოს იმ ქვეყნებს, ვისაც ადგილობრივად სადაც აწარმოებენ მედიკამენტებს და შედარებით იაფი გამოზის აქედან გამომდინარე. უკვე დიდი ხანია დაწყებულია რეფორმა წამლების შესახებ, როცა ფასთა სახეც უნდა დააკორექტირა ფასი. ჩვენ შევეგუეთ დისტრიბუციას და რიტეილით შეეგუა ამ ცვლილებას ბოლო 2 წელი. ჩვენ ვართ აი ამ ცვლილებებში, ხო სახეც იყო ინიციატორი და ჩვენს გავყივით ამ რეფორმას
იყო მტკივნეული, მაგრამ გავყევით ხო საბოლოოდ მოხდა ასე თქვა გადაწყობა კომპანიების. ფარმაცევტული ბაზრის წარმომადგენლები აღნიშნავენ იმასაც, რომ სახელმწიფომ ფარმა ბიზნესში რეგულაციის სწორი თამაშის წესებით უნდა იხელმძღვანელოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი თქმით ბაზარზე რიგი მედიკამენტების დეფიციტის საფრთხე შეიქმნება. ამასთან, როგორც ირკვევა, ეგრეთ წოდებული ფასების კომისიის ხდომაზე საუბარი შეეხო საკითხსაც, მოქმედებს თუ არა ქვეყანაში არსებული აფთიაქების რაოდენობა მედიკამენტების ფასზე. ძალიან დიდ რაოდენობაზე 11,000 რეგისტრირებული მედიკამენტიდან 7,000-ზე ცოტა მეტზე არის დარეგისტრირებული რეფერენტული ფასი, არის დარჩენილი ნაწილი, რომელიც არ არის მოყოლილი ჯერ რეფერენტულ რეგულაციაში, საუბარი იყო, რომ მოხდეს ეტაპობრივად ამ მედიკამენტების შეყვანა და ასახვა მათზე დაწესება ფასები. ფიზიკური ხელმისაწვდომობა არ უნდა დაიკარგოს და არ უნდა დაიკარგოს ბაზე, რა თქმა უნდა, ფინანსური ხელმისაწვდომობა, იმიტომ რომ თუ მედიკამენტი ნომინალურად ქაღალდზე იქნება გამოქვეყნებული ერთლარად და მასზე ფიზიკური ხელმისაწვდომობა არ იქნა, თავისთავად მისი ღირებულება უკვე მნიშვნელობას კარგავს. მნიშვნელოვანია, რომ ფასმა არ იქონიოს რაიმე ტიპის ზემოქმედება ან შესაძლო დეფიციტზე, ან არ იმოქმედოს ზემოქმედება, თქვათ, ხარისხის რაიმე ვარიაცია. უნდა იყოს ხარისხიანი და ხელმისაწვდომი ფასი. სააფთიაქო ქსელებზე საუბარი იყო მათ საშუალო ევროპულ მაჩვენებლებზე, საქართველოს მაჩვენებლებზე სხვა აზრები გამოითქვა, იმიტომ რომ საქართველოში არის სტატისტიკა ერთია, მეორეა რომელი აფთიაქები მუშაობენ, ასევე რამდენად გეოგრაფიულად არის ხელმისაწვდომი ყველგან, იმიტომ რომ საქართველოში მართალი აფთიაქები, ანუ ვიზუალურად არის ადგილები, სადაც კონცენტრაცია დიდია, მაგრამ ადგილები არის, სადაც ფაქტობრივად მოსახლეობა ითხოვს, რომ მეტი გაიხსნას. ანუ ეს არ არის ერთგვაროვანი თემა. მთავარი არის, რომ რამდენად მოქმედებს თუ არა აფთიაქების რაოდენობა მის საბოლოო ფასზე, ხო? ამაზე ძალიან დიდი პოლემიკა გაიმართა. როგორც ფარმაცევტული სექტორის წარმომადგენლებთან გამართული შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი, მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით საკოორდინაციო საბჭო შეიქმნება, სადაც ფარმაცევტული კომპანიები საკუთარ წინადადებებს წარადგენენ, თუ როგორ შეიძლება მედიკამენტების გაიაფება. მიმდინარე კვირაში ქართული ოცნების ფასების კომისიის წევრები ნავთობპროდუქტების რეალიზატორებსაც შეხვდებიან. პარალელურად უკვე მომავალ კვირას ფასების საკითხზე კომისია პარლამენტში შეიქმნება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საზოგადოებისთვის სურსათის და სხვა სამომხმარებლო პროდუქციის ფასებზე მოკლევის კონკრეტული შედეგები მაქსიმუმ აპრილის ბოლოს გახდება ცნობილი.